ですか？天文台。ზესტაფონის მუნიციპალიტეტში აქტიურად მიმდინარეობს საგზაო ინფრასტრუქტურის კეთილმოწყობის სამუშაოები. ამ ეტაპზე ვიყოფებით სოფელ პალეჩი და მიმდინარეობს სოფელთა დამაკავშირებელი გზის რეაბილიტაცია, რომელიც 25 წელი პრაქტიკულად არ არსებობდა და რომელიც მოსახლეობისთვის ძალიან მნიშვნელოვანია. მიმდინარეობს ბეტონის საფარით დაფარვა. შესრულებულია მოსამზადებელი სამუშაოები, ყველანაირი სამუშაოები. ამ წუთში მიმდინარეობს ბეტონის საფარით დაფარვა. 16 სანტიმეტრი გვაქვს სიმაღლე ბეტონის, 5 მეტრი განი. ნამდვილად მნიშვნელოვანია, რადგან ძალიან ცუდი გზები იყო, გვიჭირდა მიმოსვლა. რა თქმა უნდა, ეს გაუმჯობესებს ჩვენს მიმოსვლასაც და აღარც მტვერი აღარ მტვერში აღარ ვიქნებით. პირიქით მივესალმები, რაც შეიძლება მეტი გზების გაკეთებას და ვისურვებდი, რომ კიდევ და კიდევ მეტი გააკეთო.